საქართველოს განვითარების ფონდის ლიდერი პაატა ბურჭულაძე გორსტუმრობს. ბურჭულაძე ამ წუთებში ბაზრის მოვაჭრეებს ხვდება. მოგვიანებით კი 14 საათზე მოსახლეობას გორის თეატრის სცენიდან მიმართავს. დეტალებს ჩვენს მომდენო გამოშვებაში ნახავთ. ეს გორში ჩამომზანდება ბატონი პაატა ბურჭულაძე, რომელიც თავდაპირველად გორის ბაზარში შეხვდება მოსახლეობას, გაეცნობა მათ პრობლემებს და ამის შემდეგ 2 საათზე უკვე ქალაქ გორის თეატრში მოხდება ხალხთან შეხვედრა, სადაც ისაუბრებს თავის მიზნებზე და სამომავლო გეგმებზე.